Morgi premiera eris tavis sakhelobis teatrshi, amjera teatrshi Aleksei Tolstois Buratinos sapremio chveneba gaimarta. Buratinos is versia, romelits Goris teatris scenaze gaitamashes sakartveloshi jerar daudga. Teksti umetesad galeksilia, tsalke versia sheikna Karabas Barabasis personazhistvis. Am spektaklistvis eris tavis teatrshi specialurat moitsies rezhisori da scenaris avtori. Lali Burbutashvili, romeldats Buratino musikalur spektaklat aktsia da ამ სულ სხვა ვერსიის დასადგმელად თავის მხრივ შემოქმედთა კიდევ ერთი ჯგუფი შეიქმნა. მე მგონი ბურატინო არა მარტო ბავშვებისთვის, არამედ მოზარდებისთვისაც და დიდი ასაკის ადამიანებისთვისაც არის ძალიან ცნობადი სახე და დღესდღეობით გორის თეატრში არის ეს სპექტაკლი, რომელიც ძალიან ლამაზი, მუსიკალური პირველ რიგში და სახალისო სახეებია და ძალიან აი საინტერესო. ყველას მოჩემ მოგზანდეს ჩვენს თეატრში და უყურო სამ საინტერესო სპექტაკლს. ძალიან მომეწონა სპექტაკლი, ძალიან საინტერესო იყო და ძალიან კარგი იქნება თუ გორში ხშირად ჩატარდება ასეთი სპექტაკლები.